მოვედით პირველი ოთახია არ შეგიშდეთ არცეს ყველაფერი კარგად არის ნუ ყურებთ ეს ეცახეებით ესე იგი აქ ჭირდება ვინმე მამაკაცი ოჩაღი რომელიც მარტო შევა ოთახში და მე გითხარით რომ ძალა ერთობაში აქ არ ამართლებს მეთქი აქედან თუ გაგამხნევებენ უბრალოდ და ისიც მინდა გითხრათ რომ ძალიან ცუდად ისმის მათი გამხნევება მოდი აქ შევიდეს ჩვენი გუნდის კაპიტანი აბა კაპიტანო მაგრად მოდი დადეკი ახლოს ზაწოფნაში იყავი და ნახოთ რა ზიზავს გუნდის კაპიტანი წავიდა დრო ეხა ერთ-ერთი მას რაც შეიძლება ეს არის თქვენი მხარდაჭერა. ვინაბინ არის გასაღები? გასაღები არ უნდა აძლევთ ცხენზე. აი ესე მოთავსდეს. აი ესე ხოჭა. ენერგია მიიჩინაში. შეეცადე რომ ფეხები რკინებიდან არ გამოიღო. აი ესე დროჯერ არის მაგაზე არ ინერგოთ. უბრალოდ თქვენ არ ეს უნდა მას თქვენი ხმით. მე მგონი ფეხი არ გამოიღო ისე გადადე. არაჩვეულებრივად დაიწყო. მაგარი ხარ, მიდი ბოჭა, მიდი. მაგარი ხარ, მიდი. კიდე. მიდი, ყველაზე უფრო ხარ. მაგრად ფეხი გაუძლოთ. რო გაქვს საკმარისად, ასე რომ ნუ გეშინია. არიჩქარო. ნელა. ეს მიშვენი ხმა. ეს მიშვენი. მოლე ხოლმე მას. თავი არ აქვს რომ გიპასუხოს. მიდი. აი ხარ, დრო გაუძლე. ფეხები შეეცადე რომ არ გამოგივარდეს. რო დარჩა ნახევარი და მე თორე ვიცოდა ხილად. ფორტუნა მგონი თქვენსკენ არის, ჩემო კარგებო. აი როგორ რას ნიშნავს რომ აი ზერა და მიდი ცოტა ცოტა. არა, ასრას თქვენ უგეშნა დროს მე გავაკონტროლებ თქვენ როგორ არის. თქვენ უბრალოდ ხმად. მაგარი ხარ, მაგარი გასაღები ჩიები. ჩამოხდი. აი ესე და გამოდი დროზე. აირზენა ამართლებს მეგობრებო და გიოცავთ. პირველი გასაღები მოპოვებულია, გასაღები ჩააბარე ჯუმბერს და ემოციის გარეშე ვაგრძელებთ, არ გაგახსენოთ რომ დრო ძალიან ცოტა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენით და იმედი მაქვს რომ ყველაფერი დაძრდება. დავედით. დავახარობ დუტ ანუ მარცხენა ჯუტა. დავედით, ყვალილია ყველაფერი. არც ისე, მაგრამ შემართება თავა. დავედით. ჰა. ძალიან კარგი.